მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი. აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ბრაულ თოგი არის დღეს. აქ არის რვაფეხა ბრაულერი, ჩემი აზრით, და რვაფეხა ბრაულერი რომ არის, ეს შეგვიძლია დავამტკიცოთ ამ ყველაფრით. შეგვიძლია აქ ვილაპარაკოთ, რომ ამ ბრაულერს შეიძლება ეს ყველაფერი არ არის. შეგვიძლია ვილაპარაკოთ ასევე, რომ Brawl Stars-ში არის ძალიან დიდი განახლება Star Park-ზე და Star Park-ში, როგორც ვთქვით, ძალიან ბევრი საშიში რამ ხდება და ამას ისეაც გავარკვეთ. თუ გინდათ გითხრათ, ასე რატომ ვიწერ ჩაწერილ ვიდეოზე რატომ ვადებ ხმას, იმიტომ რომ ეს ვიდეო ჩავიწერე და ხმა არ ჩაუწერია და ეხა ახლიდან ჩაწერას აზრი არ გაქვს. ამიტომ ჯობია ესე გავაკეთო, ვიდრე ახლიდან ჩავწერო. ამ ფოტოში ვხედავთ აქ რომ არის ოქტოპუსი და შემიძლია მგონია რომ იქნება რვაფეხა ბრაულერი, რაც არის საკმაოდ გასაკვირიც. აქ არის Star Park-ი, ჩვეულებრივ არაფერი არ ხდება, აქ არის მორტისი, ჩვეულებრივ აქაც არაფერია, აქ არის ოტისი, თუმცა აქ თუ მივაზუმებთ, აი აქ ამ ნაწილში შეგვიძლია დავინახოთ რომ არის რვაფეხის ფეხი. აქ ასევე შეგვიძლია ვთქვათ რომ აქ არაფერი არ ხდება, ეს კიტი არა და შელის კატა ალბათ. აქაც შელის კატაა სავარაუდოდ, აქ ქროუ ვიღაცას უმიზნებს, კოლეტი იმალება, ემზი თავისთვის დგას, აქ ვიღაც არის ბუჩქებში დამალული, იქით ოტისი, წყალშია ჩამძვრალი, აქ ლერი და რორი აკონტროლებენ, ლეონიც არის სადღაც აქ და ამ სურათში კიდე ისეთ საინტერესო ეს არის, რომ ლოლას და შეიძლება ყავდეს და ეს შეიძლება მაგის სუპერიც იყოს, ეგო რო ქვია, მაგრამ არა. შეიძლება იყოს იგივე რა. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ეხა აქაც შევხედოთ, რომ ეში ნაგავს კრიფავს, პაიპერი და პოკო ერთობიან. აქაც კატაზის და კორდელიუსი ვისაკვირდება სავარაუდოდ კატას. აქ სპაიკის წინ დასაც ვხედავ მე და თქვენ თუ დაინახავთ, კარგი იქნება, მაგრამ მე მგონი მე ვხედავ. აი აქ შეიძლება ეს იყოს ხელიც და მე მგონი ამ ოქტოპუსს კლუჩი ეგრეთ წოდებული კლუჩი უჭირავ კაროჩე ხელში რა. კლუჩი ქართული არ არის, მაგრამ რუსული სიტყვა ტეტა რა. მოკლედ რა შეიძლება ითქვას ახლა Star Park-ში ბევრი საიდუმლო ხომ არის და ჩემი აზრით Star Park-ის საიდუმლოებების ამოხსნა შეიძლება, როგორც CCTV რო იყო ადრე, CCTV სისტემა რო იყო. აქაც არაფერია, რიპ მასტერი იქნება, ეგ ვიცით, ეგრეთ წოდებული მასტერი, რომელიც თითქმის ყველას უნდა ჰქონდეს, როდესაც 700 მილიარდზე ავალ თუ 800 მილიარდზე თუ ვცდები. ამიტომ ახლა უკვე ცოტათი გადავახვევ, ეს შეგახსენებთ, რომ სხვისი ვიდეო არ არის, ჩემი ვიდეოა. უბრალოდ ხმა არ ჩაიწერა და ეხა ახლა დავიწერ. აქ რა შეიძლება ითქვას ახლა. აქაც სულ შევახედავთ, არაფერი არ არის საინტერესო, თუმცა აი ამ ნაწილში, უბრალოდ აქეთ ამ ნაწილში არის ბო, ნიტა და ლეონი და აქეთ ოქტოპუსია. სავარაუდოდ ეს ოქტოპუსი ბრაულერი იქნება, ანუ რვაფეხა ბრაულერი, ჩემი აზრით. აქაც swamp maintenance-ი, ანუ maintenance-ი რო იყო ხოლმე ადრე, ეხაც არის ხოლმე, ბაგების შესასწორებლად ზუსტად მაგ დროს არის და შესაბამისად შეიძლება იყოს რვაფეხა ბრაულერი. მე ასე მგონია. და შემიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება ორი ბრაულერიც იყოს. ეს შეიძლება ახალი რეარითის გაგრძელება იყოს, ანუ ულტრა ლეჯენდარი და ახლა ზაფხული არის, შესაძლებელია ზაფხულის აპდეითიც იყოს გამოსული და გამოვიდეს. აქ კი მორტისი ქვიშით რო აწყობდა რაღაცას იუაწერია, ანუ შენო, ისაფლავი არისო და ვითომ გაგვეღადავნენ, მაგრამ ეს არაფერი არ არის. ეხლა შეგვიძლია აქ გადავიდეთ და Brawl Talks დავაკვირდეთ, მერე გამოვიდეთ აქ. ეგებში არაფერი არ წერია ისეთი Brawl Talks Star Park-ი და რაღაცეები, მერე აქ თუ გადავალთ არის, თუ გადავახვევთ ცოტას. ახლა დრო არის რომ ავხსნათ ეს ყველაფერი თქვენთვისო. მოგესალმებით Star Park-ში და მომავალში, ეს მომავალს არის. რა ძალიან საშიში არის. ნუ აქ რაღაცებს. მოგესალმებითო, შეიძლება ეს იყოს Star Park-იო და რა არის Star Park-იო? და რა ეს არის უტოპია არის, რა თქმა უნდაო. ბევრი კონფლიქტი და ჩხუბი რომ არის ხოლმე ოთახში, აქ ეს ყველაფერი არ ხდებაო. აქ ყველაფერი კარგად მიდის და ცუდად არაფერი არასდროს არ წავაო. შესაბამისად, რატომ უნდა მოუნდეს აქაურობის რომელიმე მუშაკს სადმე წასვლა? არავის არასდროს არ მოუნდებაო. სტარ პარკში ჩვენ ხალხი მოყავს და ერთად ვაერთებთ და ბავშვობის მოგონებებს უბრუნებთ. თუმცა ასევე სტარ პარკში გამარჯობათ ბავშვებო. გამარჯობათ ბავშვებო. ძალიან ბევრი რაღაცა არის თქვენთვის სანახავი ეს ყველაფერი, თუმცა თითქმის ყველაფერი გასართობია. როგორც ჩანს, ვიღაცას გართობა, ვიღაც ერთობაო. მოდით უფრო მეც რამეს გაჩვენებთ. სტარ პარკში ბევრი სისხლი, ოფლი და ცრემლები დაღვრილა. რადგან მაგიური ადგილია ეს. ბევრი სისხლი. ბევრი ცრემლი და ბევრი სისხლი. აქ კი უკან შელი შოთგანიისავით გაისროლეს. იქ ჩემთვის უკან არის სპაიკი, იქ მისტერ პი და აქ ფრენკი თავი. ყველაფრის გაკეთება შემიძლია, რასაც შენ წარმოედგენო და ეხლა ნახეთ გამოვიყო ამას. ახლა კი მორჩა წარმოდგენაო. დროა რომ გადავიდეთ უკვე აქშენზე. ანუ მოქმედებაზეო. აქ არის მაგია. აქ არის ყველაფერი. და გართობა. აქ სიზმრები არის გაკეთებული და სიზმრებით არის გაკეთებულია. სტარ პარკში ტექნოლოგიები ისე კარგად არის განვითარებული, რომ სახალისოსაც ვიყენებთ. ეს კი ბარლია. ერთი ჩვეულებრივი დამისკიო. მჟავა დაასხა თუ რაღაც. აქ ყველა ერთობაო, სადაც არავინ არ უყურებს, ისე ერთობიანო. თუმცა ესენი თვალს რომ ახამხამებენ, ნიშნავს მორზეს ამბანით დაგვეხმარეთ, ანუ help-ო. ახლა კი შეხედეთ როგორ ერთობიან ამათი ოჯახებიო. გოდით გართობაო. ეს ყველაფერი გასართობად არისო. ლეონი და ნიტა თავის მშობლებიდან წავიდნენ, თუმცა შემდეგ მშობლების გარეშე დაბრუნდნენ. მისი მშობლები ალბათ მოკლეს. შესაბამისად შესაძლებელია რომ სტარ პარკი ძალიან დიდ საიდუმლოს ინახავდეს და შესაძლებელი კი არა, ინახავს კიდევაც. აქ გადავახვევ, will crash, ანუ ყველაფერს დავამტვრევთო, ბავშვები დაგვიმორჩილებენ მომავალშიო. ნუ ეს აღარ გვაინტერესებს ჩვენ. ეხა რა ხან ეს აღარ გვაინტერესებს, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ასეთი რამ, რომ დავამთავროთ ვიდეო.